ქართველთა ბრძოლების პირველი ნაწილი მორჩი იწყება საქართველოს გაერთიანებით და მთავრდება ქვიშხეთის ბრძოლით, ძალიან საინტერესო არის. აქ თქვენ გაიგებთ შიდა დაპირისპირებებს, მტრებთან ბრძოლას, ღალატს, გმირობას და ძალიან გულზე მოსახვედრი ნაწილი გამოვიდა რა. გამოვიყენე ქართლის ცხოვრება და ივანე ჯავახიშვილის ქართველი არის ისტორია, ილუსტრაციებისთვის გამოვიყენე AI რა, რადგან ჩემი ბიუჯეტი არ წვდებოდა ეხლა მე მხატვარი რო დამექირავებინა და იმას გაეკეთებინა რა ილუსტრაციები. საბოლოო ჯამში ერთად კარგი გამოვიდა, სასიამოვნო წასაკითხი, ლამაზი, ემოციებით დატვირთული. ბოლოს შეკითხვას ავსვამ და თქვენი აზრი უნდა გამოხატოთ, შეგიძლიათ იმუშაოთ თქვენ წიგნში და ჩაწეროთ. ნუ ესეთი რაღაცა რა, მე არ მინახავს რომელიმე წიგნს გქონდეს. და რავი, მომწერეთ PDF ვერსიით საყიდლად, სანამ დაიბეჭდება ალბათ იანვრის ბოლოს. ნუ ფასი წინაზე ვთქვი, ახალი წელი არის და საახალწლოდ რა, ვისაც როგორ გაუხარდება რა, ყველა იყოს ბედნიერი. ახალი წლის მერე უკვე დავადებ ფასსაც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აბა გელოდებით.